მას შემდეგ, რაც საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, ადამიანების ყოველდღიურობა თანდათან შეიცვალა. ქვეყანაში COVID-19-ის დადასტურების შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა საზოგადოებას 26 თებერვალს აცნობა. ვირუსი საქართველოს მოქალაქეს დაუდგინდა, რომელიც აზერბაიჯანის გავლით ირანიდან სამშობლოში დაბრუნდა. მივესალმები საქართველოს მოსახლეობას. ჩვენ მართავთ საგანგებო ბრიფინგს იმის თაობაზე, რომ გვინდა ვაცნობოთ, სულ რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ ინფორმაცია ლუგარის ლაბორატორიიდან, რომ საქართველოში დაფიქსირდა კორონავირუსის პირველი შემთხვევა. ქვეყანაში ინფიცირების შემთხვევების დადასტურებიდან 18 დღეში მედიკოსებმა საზოგადოებას პირველი პაციენტის კორონავირუსისგან გამოჯანმრთელების შესახებ აცნობეს. COVID-19-ით დავირუსებული პირი მკურნალობის კურს თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში გადიოდა. პირველი გამოჯანმრთელებული პაციენტი კლინიკიდან 17 მარტს გაეწერა. იმ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის მხოლოდ 34 შემთხვევა იყო დადასტურებული. გვაქვს სასიხარულო ინფორმაცია, რომ პირველი გამოჯანმრთელებული ადამიანი საავადმყოფოდან გაეწერა, მიუხედავად იმისა, რომ ის თვით იზოლაციაში რჩება, მაგრამ სამკურნალო დაწესებულებიდან არის გასული. ეს არის პირველი შემთხვევა. და რა თქმა უნდა, ამის გამო ჩვენ პირველ რიგში მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენს სამედიცინო სექტორის თანამშრომლებს. საქართველოში კორონავირუსით პირველი პაციენტი 4 აპრილს გარდაიცვალა. 79 წლის ქალი მარნეულიდან იყო და მკურნალობის კურს თბილისის საუნივერსიტეტო კლინიკაში გადიოდა. მისი მდგომარეობა თავიდანვე კრიტიკულად ფასდებოდა. თანხლები დაავადებების გამო პაციენტის გადარჩენა მედიკოსებმა ვერ მოახერხეს. დილით ადრე დადასტურდა პირველი სამწუხარო შემთხვევა გარდაცვალებისა კორონა ვირუსულ ინფექციასთან ასოცირებული დაავადებით. ეს გახლავთ ქალბატონი 79 წლის, რომელიც შევიდა 31 მარტს პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში და გარდაცვალება დაფიქსირდა დღეს. სამცხე-ჯავახეთმა მწვანე ზონის სტატუსი 18 აპრილს დაკარგა. COVID-19 დაბა ახალდაბაში ახალგაზრდა მამაკაც დაუდასტურდა. რეგიონში კორონავირუსით გარდაცვალების პირველი შემთხვევა 16 ოქტომბერს დაფიქსირდა. პირველი პაციენტი კი 6 მაისს გამოჯანმრთელდა. დღეისათვის რეგიონში ინფიცირებულთა რაოდენობა 3900-ს გადააჭარბა. 2020 წლის მთავარმა გამოწვევამ COVID-19-მა ქვეყანას პირველი ტალღის დროს სრული ლოკდაუნი, ხოლო მეორე ტალღის შემთხვევაში ნაწილობრივი შეზღუდვები მოუტანა. თითქმის ერთი წელი დასჭირდათ მსოფლიოს წამყვან მეცნიერებს ეფექტური ანტივირუსის გამოსაგონებლად. როდის ჩაერთვება საქართველოს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციის პროცესში, ჯერჯერობით უცნობია.